სახელითა მამისა და დადისა და სულისა და წმინდისა ჩვენთან არის ღმერთი. Ქრისტეს მიერ საყვარელო ძმანო და დანო გილოცავთ დღესასწაულს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინებისა. მიძინება ნიშნავს მიცვალებას ყოვლადწმინდა ღვთისმშობელის. და თუ მიიცვალა, მას რაღა გვახარებს. მაგრამ ჭეშმარიტება სულის უკტავებაშია. ბრძანებდა მამა გაბრიელი და ასე არის ნამდვილად. რამე თუ როდესაც ამ წუთის სოფლიდან რომელიც ცოდვასაშინა ძევს, რომელიც არის ადგილი ვნებათა ღელვისა, ამ წუთის სოფლიდან გადის წმინდა ადამიანი, მაშინ ზეცაში სიხარულია, მას ეგებებიან ანგელოზები, ეგებებიან წმინდანები და ეგებება თავად უფალი. როცა ცოდვილი ადამიანი გადის ამ წუთის სოფლიდან, მაშინ წუხარება და სიმძიმე იგრძნობა ირგვლივ. რამე თუ შესაძლოა მისი სული აღმოჩნდეს ძიმე მდგომარეობაში, აღმოჩნდეს უნუგეშოდ. წმინდა ადამიანის მიცვალებას თან სდევს წუხარება, რომ მან დატოვა წუთის სოფელი, წავიდა ჩვენგან, მაგრამ ამავ დროს ახლავს სულიერი დიდი სიმშვიდე, დიდი ნუგეში და გაურკვეველი სიხარულიც. სიხარული რამე თუ წმინდა ადამიანის სული მერე ჩვენი შემწე და ღვთის წინაშე ჩვენი მეოხია. და დედა ღვთისმშობელის გასვლა ამ წუთის სოფლიდან, ეს იყო დიდი მწუხარებაც მოციქულთათვის, მაგრამ ამავ დროს ეს იყო დიდი სულიერი სიხარულიც. რამე თუ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელის გასვლას, მის სულს მიეგება მისი ღვთაებრივი ძე. ხოლო დედა ღვთისმშობელს რამოდენიმე დღით ადრე მთავარანგელოს გაბრიელისაგან, ამ დიდი მახარებელისაგან, რომელმაც ახარა მას, რომ ის მუცლად იღებდა, სულისაგან წმინდისა და შობდა ძეს ემანუილს, რომელიც არის ღმერთი და მხსნელი კაცთა მოდგმისა, მესია და უფალი ჩვენი იესო ქრისტე. ამ დიდმა მახარებელმა აუწყა დედა ღვთისმშობელს, რომ ის გავიდოდა წუთის სოფლიდან და ნიშნად ამ ხარებისა მას გადასცა პალმის რტო და გაიხარა დედა ღვთისმშობელმა, გაიხარა რამე თუ თავის ღვთაებრივი ძის შეხვედრის მოლოდინში იყო ის წლების მანძილზე და ინება რომ
შეხვედროდა მაცხოვრის საყვარელ მოწაფეებს და შესთხოვა უფალს, რათა შემოკრებილიყვნენ მოციქულები და ღმერთმა სასწაულებრივად ყველა მოციქული გარდა თომასი მიგვარა იერუსალიმში. იქ იყვნენ 12 მოციქული, იყვნენ მოციქული 70-თაგანი, იყო მოციქული პავლე თავისი მოწაფეებით, დიონისე არიოპაგელით, ტიმოთეთი. ვიღაცა შეიძლება თქვას, სად არის ეს ყოველივე მონათხრობი სახარებაში, მოციქულთა საქმეებში ამის თაობაზე ჩვენ არაფერს არ გვეუბნებიან, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ უკვე პირველ საუკუნეში დიონისე არიოპაგელი მოუთხრობდა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელის მიცვალების შესახებ. მე-5 საუკუნეებში მამები და მათ შორის ისეთი, როგორიც იყო დიდი ეპიფანე კვიპრელი, ის დიონისე არიოპაგელის სიტყვებს იშველიებდა და მას ეყრდნობოდა და მოუთხრობდა თავის მრევლს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიცვალების შესახებ. და ეს ყოველთვის პირველი საუკუნიდან იყო დაცული ეკლესიის წიაღში, როგორც წმინდა გარდამოცემა ეკლესიისა. ეკლესიას თანაბარი ნიშნულობის და სიწმინდის აქვს წმინდა წერილი და წმინდა გარდამოცემა. წმინდა გარდამოცემა ისეთივე უტყუარია და ისეთივე ჭეშმარიტი და ისეთივე აუცილებლივ მისაღები ეკლესიის შვილებისათვის, როგორიც არის წმინდა წერილი. და ეს წმინდა გარდამოცემა მამების მიერ აღიარებული, ეკლესიის მიერ რევიზირებული, საუკუნეების მანძილზე ინახება დედა ეკლესიაში. და ამის შესახებ თავად იოანე მახარებელი გვეუბნება თავისი სახარების დასასრულს, რომ სხვა კიდე მრავალნი საქმენი ყო იესომ და რომ მოყვე ყველა მათგანიო, ვგონებ, რომ ვერც ერთი წიგნი ვერ დაიტევდაო ამ ამბებსო. და აი ასე ქრისტეს მოწაფეები ამ ამბავს ქრისტეს ცხოვრებისა, მისი სასწაულებისა, მისი მოძღვრებისა გადასცემდნენ თავიანთ მოწაფეებს. მათი მოწაფეები კიდევ თავის მოწაფეებს და ვიდრე დღემდე ეს წმინდა გარდამოცემა შენახულია ეკლესიაში და ჩვენ მოგვითხრობს მრავალ ამბავს, რომელიც შეიძლება არ არის აღწერილი წმინდა წერილში და მოციქულთა წერილებში, მაგრამ ჩვენ გვწამს და ეჭვი არ გვეპარება მათი სინამდვილის და მათი ღვთივსულიერების. და ასეთი არის დედა ღვთისმშობელის მიცვალებაც, რომელიც და მისი ცხოვრება, რომელიც მიმდინარეობდა მაცხოვრის ჯვარცმის და მისი ამაღლების შემდგომ წმინდა ქალაქ იერუსალიმში. დედა ღვთისმშობელი იყო გამოსული იერუსალიმიდან, რათა როგორც მოწაფეებს, ისე ეკადაგა სხვადასხვა ადგილას იმდროინდელი სამყაროსი. ის იყო ეფესოში, იყო კვიპროსზე 4 დღე გარდაცვლილ ლაზარესთან, იყო ათონის მთაზე, მაგრამ ვერ მოუხდა მას ყოფნა საქართველოში, მის წილხვედრ ქვეყანაში და მიიცვალა ის წმინდა ქალაქ იერუსალიმში. წმინდა იოანე
ღვთისმეტყველის ზრუნვის და მოციქულთა კრებულის ერთად ყოფნის ჟამს და თომა მოციქული, რომელიც მოაკლდა დედა ღვთისმშობლის მიძინებას, მან კვლავ განაცხადა ის საიდუმლოება, რომელიც ღმერთმა ინება მოციქულ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელისათვის. ის მივიდა და სთხოვა ქრისტეს მოწაფეებს, მივიდა საფლავდა და სთხოვა, რომ გარდაეგორებილად ლოდი იმ აკლდამიდან, რომელშიც იყო დედა ღვთისმშობლის სხეული და დაკრძალული, და როცა გადააგორეს ეს ლოდი, იხილეს, რომ მხოლოდ და მხოლოდ საფლავში იყო სახვეველი, რომ სხეული დედა ღვთისმშობელისა არ იყო და გულისხმა ყვეს და განეცხადა მათ, რომ ასეთი იყო ნება ღვთისა, რათა სხეულით აღტაცებულიყო ყოვლადწმინდა დედა ღვთისმშობელი. ჭეშმარიტად ყოვლადწმინდა, ყოვლად უბიწო და უზესთაესი სერაბიმთა და ქერუბიმთა, ანუ ისინი, ვინც იყვნენ შექმნილნი უსხეულოდ, მათზე აღმატებული არის დედა ღვთისმშობელი, ის ვინც სხეულით იქნა ნაშობი. არა მხოლოდ იმიტომ, პროსტორად იმიტომ გახდა ის ჭურჭელი სულისა წმინდისა, ჭურჭელი, რომელმაც დაიტია დაუტევნელი, რომლის წიაღში ღმერთი დავანებულ იქმნა, ის თავისი სათნოებებითაც აღემატებოდა ყველა ადამიანს და იყო ანგელოზთა დარი და მისი სიწმინდე და მისი უბიწოება ეს არ იყო მხოლოდ ფიზიკური მოვლენა, ეს იყო სულიერი და გონებრივი მდგომარეობა. დედა ღვთისმშობელი იყო უბიწო გულით, სულით, გონებით. მას არანაირი სიბილწე, არანაირი სიბოროტე, არანაირი არაწმინდა აზრი არ შეხებია. ასე იცხოვრა მან, ასე განვლო მან თავისი ცხოვრების დღეები. ამიტომაც იქნა ჭურჭელი სულისა წმინდისა და ის განმხრობილ იქნა პირველი კაცთა შორის და მისი განმხრობა მოხდა მაშინ, როდესაც სულისაგან წმინდისა მან მუცლად იღო. დედა ღვთისმშობელი არის განმხრობილი პირველი კაცთა შორის, განმხრობილი მისი ღვთაებრივი ძის მიერ, უფალ იესო ქრისტეს მიერ, მადლით და მოქმედებით სულისა წმინდისა და მის მიძინებას ჩვენ ვზეიმობთ, იმიტომ რომ ეს დიდი წმინდანი, ენით გამოუთქმელი, აღუწერელი და გონებისათვის მიუწვდომელი ყოვლადწმინდა ქალწული არის მეოხი კაცთა მოდგმისა, არის ჩვენი შემწედა მფარველი. ამიტომაც ქრისტეს მიერ საყვარელნო, ყველამ და განსაკუთრებულად მინდა ვთქვა, რომ საქართველოში მცხოვრებმა ადამიანმა ყველამ უნდა იგრძნოს ვალდებულება, რომ თუნდაც ერთხელ დღეში თქვას ყოვლადწმინდა ღვთისმშობელო, შეგვეწიენ და გვაცხოვნენ ჩვენ, რათა დედა ღვთისმშობელმა შეიწყალოს თავისი წილხვედრი, რათა დედა ღვთისმშობელმა ყურად იყოს ლოცვა
ჩვენ მართლმადიდებელთა და არ აქვს მნიშვნელობა ვინ არის ჩვენ შორის უფრო მართალი თუ ნაკლებად ცოდვილი. ყველამ უნდა მივმართოთ იმედით, რომ შეგვეწევა ყოვლადწმინდა დედა ღვთისა. შეგვეწევა წუხარებაში, განსაცდელში, ავადმყოფობასა და ჭირში. შეგვეწევა ლხინში და ჩვენ სიხარულს კიდევ უფრო მეტად გააძლიერებს და ამ სიხარულს მადლს შესძენს. შეგვეწევა ყოველ დღეს ჩვენი ცხოვრებისა და შეეწევა თავის წილხვეთს, შეეწევა ჩვენს საყვარელ საქართველოს. ამისათვის ყველამ უნდა ვთქვათ, დღეში ერთხელ თუნდაც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელო შეგვეწიენ და გვაცხოვნენ ჩვენ. ამინ. მერთმა დაგლოცოთ ქრისტეს მიერ საყვარელნო, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა დაიფაროს ქვეყნიერება, დაიფაროს ყოველი ღვთისმორწმუნე ადამიანი და სრულიად საქართველო. ამინ. მრავალს დაესწარით. დღევანდელი დღე მიულოცო ატენის დედათა მონასტერს, მის დედებს, წინამძღვარს და ორ ახლად აღკვეცილ დებს, ზოილესა და სეფორას. მათ დაერქვათ სახელები იმ ქალწულებისა, რომლებიც იყვნენ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელთან ერთად, როდესაც მას მთავარანგელოზმა გაბრიელმა ახარა და აუწყა იმის შესახებ, რომ ის მალე გავიდოდა წუთის სოფლიდან და შეხვდებოდა თავის ღვთაებრივ ძეს. სამი ქალწული იყო ამ დროს მის გვერდით და მათი სახელები არის სეფორა, ზოილე და აბიგაილი. და აი ორი მათგანის, ზოილესა და სეფორას სახელი ეწოდა დღეს აკვეცილ დებს და უსურვებ, რომ როგორც ის ქალწულები თავიანთ მიწიერ ცხოვრებაში იყვნენ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის გვერდით და შემდგომ მისი მიძინებისა ამ გვერდით ყოფნას აგრძელებდნენ თავისი სულიერი იდუმალი ცხოვრებით, რომ მათაც ისე იცხოვრონ, რომ ყოველდღიურად იყვნენ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის გვერდით. ამინ. დალოცვილი და გახარებული გამყოფოთ ღმერთმა.